მოგესალმებით პატივცემულო მაყურებლებო. ეთერშია გადაცემა ჩვენი სამყარო. დღეს გვაქვს ამ ციკლის მეოთხე გადაცემა. სანამ უშუალოდ დღევანდელი გადაცემის თემას შევეხებოდე, მანამდე მინდა გაგახსენოთ, რომ წინა გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ სიტყვების ტერმინების მნიშვნელობაზე და მათ სწორად თუ არასწორად გამოყენებაზე, თუ რამხელა პრობლემას ქმნის მისი არასწორად გამოყენება და გაუგებრობას იწვევს მსმენელში და უფრო ადრე კიდევ ვისაუბრეთ ანდაზებზე, რომლებზეც ასევე ვთქვით, რომ ანდაზებსაც სწორად გაგება უნდა მსმენელის მიერ. თორემ თუ სწორად არ გავიგებთ და სხვა მნიშვნელობებს მივანიჭებთ, სიტყვებს სხვა მნიშვნელობებს მივანიჭებთ, ვერ მივიღებთ იმ ინფორმაციას, ვერ გავიგებთ იმ აზრს, რაც ამა თუ იმ გამონათქვამში არის ჩადებული. შესაბამისად, არის ნებისმიერი სხვა რამ, რითაც ადამიანები ერთმანეთს ინფორმაციას გადავცემთ. მაგალითად, შეიძლება ითქვას და წინაზეც ვახსენეთ, რომ ზღაპრები, მითები, ლეგენდები, იგავები და ასე შემდეგ მოგონილია კაცობრიობის მიერ იმისთვის, რომ ადამიანებმა ერთმანეთს გადასცენ რაღაცა ინფორმაცია. ტყუილად არ დაარქვა სულხან-საბამ, რომ როდესაც თავის ნაწარმოებს წერდა სიბრძნე სიცრუისა, ანუ იმ სიცრუით სიბრძნე გადაეცემა და ჩვენ ეს სიბრძნე უნდა ვიპოვოთ ზუსტად იმ ზღაპარში თუ მითში თუ იგავში თუ რაც იქნება. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მითებზე, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, მე მინდა გითხრათ, რომ მითები შეიძლება ორნაირად განვიხილოთ. ერთი მითი, რომელშიც ჩვენ რაღაცა სიბრძნის ნაწილს ვეძებთ, რაღაცა ცოდნა გადმოგვეცემა სხვა ადამიანების მხრიდან და მეორე მითი, რომლებიც უბრალოდ მხოლოდ მატყუარაა, ანუ ასე ვთქვათ, მავნებლური მითი. ან ეს რას ნიშნავს? როდესაც სპეციალურად ხდება ისეთი მითის შეცხვზა, რომ ადამიანები დაარწმუნონ რაღაც ისეთში, რაც სინამდვილეში რეალური არ არის და შემდეგ რადგან ადამიანები ასეთ რამეში დაარწმუნონ, ისარგებლონ ამით და მოიპოვონ ძალაუფლება, ფული, გავლენა, რა ვიცი, ათასი რამ. ასეთ მითებს შეიძლება მივაკუთვნოთ მაგალითად ეგრეთ წოდებული კლასობრივი დაპირისპირება, გლობალური დათბობა და რა ვიცი კიდე რაღაცა სპეციალური ჯგუფების გამოყოფა, რომელთა უფლებებიც უნდა დაიცვან ვიღაცებმა, კლიმატოლოგებმა და ასე შემდეგ. ჩვენ ამ საკითხებზე მომავალში გვექნება გადაცემები არაერთი კიდე. ასევე გვექნება გადაცემა იმაზე თუ რა სარგებლობა მოაქვს და რა სიბრძნე დევს ამ მითებში და რა შემთხვევაში არის სიბრძნე და დღევანდელი თემას რომ დავუახლოვდეთ ნელ-ნელა, დღევანდელი თემა კი იქნება მითები ეკონომიკის შესახებ. ჩემი დღევანდელი სტუმარი არის ბატონი რამაზ გერლიანი, ეკონომისტი და მე მგონი ბატონი რამაზი ძალიან კარგი რესპონდენტია და თავის მოსაზრებებს ამ ეკონომიკური მითების შესახებ წარმოგვიდგენს. მე არ ვიცი მას რა აქვს მოზადებული, წინასწარ არ გვისაუბრია. მოგესალმებით ბატონო რამაზ. მოგესალმებით ბატონო ნოდარ, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მადლობა უპირველეს ყოვლისა ამ ფორმატში, ესე ვთქვათ, რომ მოგვეცა საუბრის საშუალება. ნამდვილად სწორად არის ხაზგასმული, რომ მითები როგორც დადებით კონტექსტში, ასევე რასაკვირველია უარყოფით კონტექსტშიც შეიძლება იყოს და განსაკუთრებით ეკონომიკური მიმართულებით, ეკონომიკა არა იმიტომ, რომ ჩვენ ეკონომისტები ვართ, ზოგადად ბევრ სფეროს პრაქტიკულად გამჭოლად მართავს, იმიტომ რომ ეკონომიკური, ესე ვთქვათ, მდგომარეობა ბევრ სხვადასხვა სტიმულს ბადებს. ეს სტიმული შეიძლება იყოს მათ შორის უარყოფითიც, აი, რო წარმოვიდგინოთ, რომ ვიღაც ადამიანი ცუდ საქციელზე მიდის, მოპარვაზე თუ უფრო უარესზე. წმინდა ეკონომიკური იმის გამო. მათ შორის კარგი მიმართულებითაც ეკონომიკური მოტივი შეიძლება იყოს. ამიტომ ბევრ მითს, რომელსაც შეიძლება ერთი შეხედვით არანაირი ეკონომიკური სარჩული შეიძლება არ ქონდეს, სინამდვილეში საბოლოოდ კონვერტირდება მერე ეკონომიკურ, ესე ვთქვათ, სარჩულში და ამიტომ ძალიან, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი არის ამ მითების სწორი, ესე ვთქვათ, ინტერპრეტირება და გაშიფვრა, მოდი ესე შეიძლება დავარქვათ მას. ადამიანების სახელს არ არქმევენ, თორე შეუძლებელია ადამიანმა ეკონომიკური ურთიერთობის გარეშე იარსებოს საერთოდ. როგორც კი ჩვენ, როგორც კი ბავშვი პირველ გადაწყვეტილებას აკეთებს, ეს სათამაშო აირჩიოს თუ ის სათამაშო, უკვე ეკონომიკური გადაწყვეტილება. ალტერნატივებს შორის ირჩევს მისთვის იმ წუთას არსებული, ასე რომ მაგას ვერ გაექცევა ვერავინ. თუ საზოგადოებაში ცხოვრობს, ახლა რობინზონ კრუზო არ ვიცი. თანხლები ის არის. შესაბამისად ეს მითებიც ბევრ შემთხვევაში სწორედ ასეთ ეკონომიკურ ნაწილს გვაწვდიან. ნუ მითები შეიძლება იყოს როგორც პოზიტიური, ასე ვთქვათ, მიმართულებით, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ასევე ასე ვთქვათ, გარკვეულწილად ნეგატიური მიმართულებით და ნუ ჩვენმა ჯგუფმა მათ შორის გარკვეული პატარა ლიტერატურაც კი გამოვიცით თავის დროზე, სადაც სხვადასხვა მითი გვქონდა, ესე ვთქვათ, განხილული. ალბათ საქართველოში ესე ცნობილი რომ შესაძლოა ბევრს ეგონოს ქართული არის პირობითად, აი უბრალოდ გამონათქვამი, რომელიც მითად არის ამ შემთხვევაში, რომ აი დღევანდელი კვერცხი ჯობია პირობითად სხვაინდელ ქათამს, ესე რომ ვთქვათ და ნუ აქ მივდივართ წმინდა ესე ვთქვათ ეკონომიკასთან და ამ შემთხვევაში შეიძლება მითია თუ ანდაზა უფრო. ანდაზა, რომელიც მითად არის, ესე ვთქვათ, ქცეული, ან მითის დონეზეა, ესე ვთქვათ, გაყვანილი და ბევრი სხვა, ესე ვთქვათ, მითი, რომელიც უკვე რიგ შემთხვევაში ლამაზ ანდაზაც შეიძლება არ იყოს, რომ გამონათქვამად. ანდაზა უფრო მეტ შემთხვევაში არის ჭეშმარიტებაზე დაფუძნებული, ანდაზა როცა მოკავს, მაგრამ მითი არის, როდესაც ის ამ ჭეშმარიტ სარჩულს შეიძლება მოცდეს ან გაგიჩინოს, ვთქვათ, მოტივაცია, როგორც დადებითი, ესე ასევე ნეგატიური. ეს მითები უძველეს დროიდან დღემდე ბევრ შემთხვევაში გარკვეულ რეალობას, ესე ვთქვათ, ეფუძნებოდა, მაგრამ მერე მისი საჭიროების ამას შელამაზება ხდება, რომ უფრო მეტად მოტივატორი გახდეს. ანუ სმენადი უნდა გახდეს უფრო ამბავი. სმენადი და მოტივატორი უნდა იყოს. მითი ვერ იქნება მითი თუ ის რაღაც მოტივაციას, ესე ვთქვათ, არ ქმნის. ის უნდა იყოს მოტივატორი აუცილებლად. შესაძლოა თავის დროზე, როდესაც რაღაც რეალურ ამბავსაც ეფუძნებოდა, ესე ლამაზად, ესე კარგად ეს მოვლენა არ იყო, მაგრამ მერე უკვე მოახდინეს ისე, რომ ამ, ესე ვთქვათ, მოვლენამ მიიღო ისეთი სახე, რომ შესაბამისად უკვე უფრო გაალამაზეს და მომხიბვლელი გახდა, ესე ვთქვათ, ამის შედეგად გარკვეული მითი, რომელსაც შემდგომ შეიძლება ქონდეს, ესე ვთქვათ, ეკონომიკური საფუძველი. საბაზრო ეკონომიკის პირობებშიც ხვდება, ხო, რიგ ესე ვთქვათ, მითები. პირველ ნაბიჯში მას კეთილი განზრახვა აქვს. აი წარმოვიდგინოთ ეხლა იგივე სიღრმისეულად თუ პრინციპში ეკონომიკა არ იცი, ერთი შეხედვით ძალიან კარგად ჩანს, რომ ანუ რა არის მითი, ამ შემთხვევაში არის, რომ პირობითად სუბსიდია კარგია. ერთი შეხედვით მას უდევს დადებითი სარჩული, ანუ ვინც შეხედავს, უი ეს კარგი, ესე ვთქვათ, მოვლენა არის, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ეკონომისტებმა ვიცით, როდესაც საფუძველში ჩავწვდებით, მთლად ყოველთვის ესე არ არის, მოდი ესე ვიტყოდი, ამასთან დაკავშირებით მე შემიძლია გაგეხსენო ის რაც გარეგნულად ბრწყინავს ყველაფერი ოქრო არ არის, ეგეც ანდაზა არის. მაგალითად მე ბავშვობაში, როდესაც ავად გავხდი სიცხე მომწოდა დედაჩემმა თბილად ჩამაწვინა, თბილად მახორება, გაკვირვებული ვიყავი კი, მაგრამ რატომ მე ხომ სიცხე მაქვს და პირიქით უნდა გამაგრილონ, ხო? სიცივეში უნდა დავსვა, რომ გავგრილდე, სიცხე მაქვს ზედმეტი. შემდეგ მივხვდი, რომ ჯანმრთელობის დასაბრუნებად პირიქით არის საჭირო ქმედება. და რა ეს ახლა ეს ყველა ადამიანს ესმის, მე მგონი, რომ საჭიროა ადამიანი დაათბუნო, რომელსაც სიცხე აქვს, თუ არ გინდა მას გაურთულდეს დაავადება. ხო და როდესაც გარეგნულად ჩანს თითქოს ეს კარგია და უშუალოდ იგივე სუბსიდია, აი ეს უნდა ჩაწვდე ის მართლა კარგია თუ პირიქით კიდევ უფრო ამძიმებს ვითარებას. აი ეს სწორედ ამ მითიურობაც ამ ნაწილში არის ის, რომ ის რაც ერთი შეხედვით კარგი ჩანს და უკვე განიუთებულია, რომ ეს ჭეშმარიტებაა ერთი შეხედვით, სინამდვილეში საფუძველი შეიძლება სხვა ქონდეს ამ შემთხვევაში და საიდან მოდის, როგორ ამ შინას, როდესაც ჩავწვდებით ის დადებით კონტექსტშია თუ ესე ვთქვათ უარყოფით კონტექსტში, ეს რასაკვირველია ამ შემთხვევაში იძენს ისეთ სახეს, რომ საბოლოო ჯამში შეიძლება იყოს სასარგებლოც კი, ანუ ეს მითი თუ ის მას ესე ვთქვათ მოაქვს სარგებელი. ნუ სხვადასხვა მიმართულებით შეიძლება ვისაუბროთ ამ მითებზე, იგივე ესე ვთქვათ სამოქალაქო მითებიც, რომლებიც მოგვიწოდებენ რიგ შემთხვევაში შეიძლება ანდაზას გავდეს, მაგრამ ესეც ანდაზის მსგავსია, ხო? წმინდა ეკონომიკურ ნაწილზეა. ჩვენ გვაქვს ერთ-ერთ ჩვენს, ასე ვთქვათ, მითებში, ოღონდ უფრო სამოქალაქო ნაწილში, საზოგადო მითები დავარქვით. აი, ხშირად ვიყენებთ საქართველოში საბნის, ესე ვთქვათ, პრინციპს და საბნის სიდიდეს, ანუ სანამდეც გაწვდება, იქამდე უნდა, ესე ვთქვათ, გაშალო ფეხი, კი, ფეხი იქამდე გაშალო, სანამდეც საბანი გვწვდებაო. ანუ თითქოს და რაციონალურია ერთი შეხედვით, მაგრამ თუ ფუნდამენტში ჩაეძიები, მაშინ რაღაც ირაციონალურ მაცვერსაც იპოვ, იმიტომ რომ მაშინ ფაქტიურად ჭავჭავაძე რო ამბობდა თავის დროს, რომ მცდელი ადამიანი და უმცდელი ადამიანი რო განასხვავო, ანუ მცდელი ადამიანი სწორედ ის არის, რომელიც ეცადა და საბანზე უფრო შორს, ასე ვთქვათ, გაიყვანა ამ შემთხვევაში. მე ვერ დაგეთანხმები მაგ ამბავში, იმიტომ რომ საბანი ეგ არის ფული კაცი უნდა იყოს ხელფას და არა ხელფასი კაცს. კი ბატონო. როდესაც ეს ამბობს. ანუ ამ კონტექსტში შეიძლება ვთქვათ, მაგრამ ეს ესეც არასწორად. ეგ არ ნიშნავს, ანუ. მოდი დავასრულო ის მოსაზრება. მე მგონი მაგანდაზა ნიშნავს, რომ შენ უნდა იკმარო ის რაც გაქვს და თუ მეტი გინდა, მეტი უნდა იშოვო, მეტი უნდა გამოიმუშავო და მაშინ კი ბატონო. ამიტომ უნდა ცადო, სწორედ ეს არის მითის ამბავი რა. კი არ უნდა გაჩერდე, ეს მითი არ გვეუბნება ამ შემთხვევაში ანდაზად ქცეული მითი არ გვეუბნება იმას, რომ შენ იზრუნე, ანუ ამ ნაწილში ის არის, რომ შენ იქ გაჩერდი. აი ეს არის მთელი პრობლემა. სინამდვილეში დადებითი კონტექსტი ის თქვენ ძილის დროს ხო არ გჭირდება, ხო არ ეცდები ძილის მერე უნდა დაისვენო, გამოიძინო. ეს ხო პირდაპირ გაგებით მართლა საბანზე და ფეხებზე ხო არის ნათქვამი, სინამდვილეში არის ნათქვამი იმისთვის, რომ რეალურ ცხოვრებაში სხვადასხვა მიმართულებით, აი ხშირად გამოუყენებენ, ანუ ეგრეთ წოდებული ენაკვიმატი თუ არაენაკვიმატი ადამიანები, მათ შორის თუ რაღაცა ცადე და ვერ გამოგივიდა, პირველ რიგში შეიძლება ეს წამოგძახონ, რომ აი ესეა ნათქვამი, რომ სანამდეც ანუ აი მცდელსა და უმცდელ ადამიანს შორის სად შეიძლება გავიდეს ზღვარი და ისე ნუ პრინციპში გეთანხმები შეიძლება მასეც გაიგო განდაზა, თუმცა მე უფრო სხვანაირად ვგებულობ, შესაძლოა მას პირდაპირი გაგებით ჰქონდეს ესე ვთქვათ რისკის დაზღვევის კუთხით დადებითი კონტექსტიც ჰქონდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში მცდელობის ნაწილში, იმიტომ ხა მეწარმეობა ეკონომიკა სწორედ მცდელობაზე არის, ვთქვათ, ანუ თუ არ გადადგი ნაბიჯი და ეს ნაბიჯი უნდა იყოს იმის იქით, სანამდე ჩემი შესაძლებლობები ერთი შეხედვით ჩანს იმ კონკრეტულ, ესე ვთქვათ, მომენტში. და იქ გამოჩნდება უკვე რამხელა შესაძლებლობები გაქვს და ასეთი ტიპის მითებს რიგ შემთხვევაში შეუძლიათ გარკვეული, მოდი ესე ვთქვათ, დემოტივატორის, ესე ვთქვათ, თამაშიც, ან დემოტივატორიც შეიძლება იყოს, რომ ამის იქით არ ვცადო და ამაზე მეტი, ესე ვთქვათ, არ შევქნა თუნდაც, ესე ვთქვათ, დოვლათი. ხო, იდეაში არ ვცადო, ეგ ცაცაღად არასწორია. ეს მიუღებელია, თუმცა ის რომ რისკი არ განსაზღვრო და თქვენ როგორც ანუ დადებით კონტექსტი ნამდვილად აქვს დამაფიქრებელია, იმიტომ რომ მეორე მხრივ შეიძლება ეს ავხსნათ, რომ გეუბნება, რომ ამაზე მეტი რაც შეიძლება გაწიო რისკი, რამაც შეიძლება წუდად გაგხადოს ამ შემთხვევაში პირდაპირ იქ საბანზე კი არა, ანუ საბანს იქ თუ გაგაციებს და მაგალითად, როდესაც ბიზნესის დაწყება გინდა და კრედიტს იღებ, არის რაღაცა ზღვარი, რომლის ზემოთაც აღარ უნდა აიღო, იმიტომ რომ იმ კრედიტს ვეღარ ამ ნაწილითაც შეიძლება ახსნა, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ადამიანები ესე ღებულობენ პირველსავე, ესე ვთქვათ, შინაარსს ღებულობენ და არა იმის იქით, ესე ვთქვათ, რა შეიძლება იყოს და ეს ნაწილი მერე განივთეულია ხოლმე ხშირად და ნუ ბევრი ესე ვთქვათ, მითად ქცეული უკვე თანამედროვე მითები, რაც გვაქვს. პირობითად აი თანამედროვე მითებზე მაქვს ზუსტად პრეტენზია. თანამედროვე მითებზე მაქვს მეც ძალიან დიდი პრეტენზია, რომელიც ეხება ამ ჩვენს ეპოქალურ ცვლილებებს, ტრანსფორმაციის პროცესს და ნუ ხშირად არის საუბარი, რომ მითია ხო, რეალურად ესეა, რომ ესაც იტყვიან, რომ აი კომუნისტების დროს ყველაფერი იყო და ნუ რეალურად დავფიქრდეთ რა იყო ყველაფერი, დღევანდელზე მეტი იყო, საბაზრო ეკონომიკაზე მეტი იყო. ანუ ეს არის მითი უკვე, რომელიც აი ესე სუფრიდან სუფრამდე. ხო, აი საიდან წარმოიშვა, მაგ რატო ამბობენ რომ ყველაფერი იყო? ყველაფერი იყო და ამ დროს გებულობ მე რომ ყველაფერი იყო დეფიციტში. თქვენც მეთანხმებით, ხო, რეალურად ამაში, იმიტომ რომ ანუ ნომენკლატურა ცარიელი დახლები იყო და მაგალითად პროდუქტის მაღაზიაში რო შეხვიდოდი, ვადაგასული იმებით ერთი თევზის კონსერვით იყო ავსებული ეს აშენებული ცარიელი არ კი ბატონო და ანუ მაგას რა დამავიწყებს? ეს აშკარად ანუ გადმოცემით ისეთაც ანუ არც ისე შორეული წარსული ჩემი თაობისთვის ცოტა მთლად ესე არ გვახსოვს, მაგრამ მაინც ეს აშკარად იკითხება, ანუ რეალობა სხვა იყო და ამ დროს ბევრ სხვადასხვა საზოგადო შეკრებების დროს, ეს იქნება ჭირის შეკრება, ლხინის შეკრება თუ ასე შემდეგ საუბრები, აი უცებ რაღაცნაირად ეს გამოხტება და ეს ისეთ კონტექსტშია, რომ რაღაცნაირად მითიცაა და ზოგჯერ კამათიც არ მიდის. ანუ იყო და ნუ ეთანხმები. მითიც არ არის სინამდვილეში, ახლა დააკვირდი, ვიღაცა მეკამათებოდა, მე მგონი Facebook-ზე მეკამათებოდა ვიღაცა და დაწერა, რომ მშვენიერი ცხოვრება იყო საბჭოთა დროს, ფულიც საკმარისი ქონდა და დახლ ქონდა, ყველაფერი იყიდებოდაო. ნუ მშვენივრად ცხოვრობდითო. კი, დახლ ქონდა, მართლაც ბევრი რამის ყიდვა ყველა მართლა ყველაფრის არა, მაგრამ ბევრი რამის ყიდვა შეგეძლო და ვიღაცებს ფულიც ქონდათ. მაგრამ როგორც კი დაუსვი კითხვა, მერე საიდ მე არ მქონდა ფული და შენ საიდან გქონდა? ბიზნესი მაშინ არ შეიძლებოდა რომ პატიოსანი გზით გეშოვა. ერთადერთი გზა იყო უნდა მოგეპარა ცემენტი მშენებლობიდან ან რაღაცები გაგეყიდა, ან თანამდებობაზე უნდა ყოფილიყავი და მაშინ შეგეძლო მხოლოდ მიგეცა თავისთვის უფლება, რომ ასე დახლ და რაღაცები გეყიდა. კი ბატონო. და როგორც კი ეს შეკითხვა დაუსვი, იმის მერე ის აღარ გამოჩენილა ეს ჩვენ სხვათა შორის ამ კონტექსტში, ამ ყველაფერი იყოს კონტექსტში, როდესაც ის ქონდა პოლემიკა და ვარქვათ, კამათიც არ იყო უფრო პოლემიკა, უფროსი თაობის წარმომადგენელი იყო ერთი ძალიან კაი, ესე ვთქვათ, ადამიანი კონტექსტით და. უვლიდა ვენახ, ანუ ვენახზე ზედამხედველი იყო ეს, მოდი ესე ვთქვათ, საკმაოდ დიდი ესე ვთქვათ ტერიტორია, ეგრეთ წოდებული ვთქვათ კოლმეურნეობიდან და იმ ეპოქაში ყველაფერი იყო, კარგი იყო, ფულიც იყო, აი ზუსტად იგივე კონტექსტი. და კითხვა იყო ესეთი, რომ ხელფასი რამდენი ქონდა და დაასახელა 100 რაღაცა მანეთი. 120 მანეთი ექნებოდა. 120 იყო მაშინ მახსოვს, მაგრამ 200 არ იყო, 100 რაღაცა მანეთი თქვა. და სამაგიროდო მეო ღამეში 4000 მანეთი გამიკეთებდი. მეთქი როგორ? ანუ მოაყენებდენო მანქანასო და იქ ვენახიდან შემეძლოეს დამეტივრთავ. ანუ ფაქტიურად გამოდიოდა მოპარო ამ შემთხვევაში. აბა რა, გინდა 13 მოგიპარია მშენებლობიდან, გინდა ყურძენი კოლმეურნეობიდან რა. შეკითხვა იყო ასეთი, რომ აი ეს, რასაც შენ რაღაცას ახერხებდი, მოდი ესე დავარქვათ. ამის გარეშე როგორი იქნებოდა ის სისტემა საშინელებაა 120 მანეთის აბარა რომ ყოფილიყავიო. და მერე ვკითხე, ანუ თვითონ ყველაფერი იყოს ნაწილშიც, ანუ იყო მაშინ ხო გახსნილი სპეციალური, ესე ვთქვათ, გასაყიდიფო მარკეტები არ ერქვა, მაგრამ მაღაზიებს რო ეძახდნენ, ხო? და უბრალოდ ვკითხე, დღევანდელ მარკეტში უფრო ფართო ნომენკლატურა ისა, თუნდაც პური ავიღოთ, თუნდაც სხვა სახეობის. დაფიქრდა და ნუ ბოლოს მივედით იმ ჭეშმარიტ დასკვნამდე, რომ დღეს აბსოლუტურად ყველა რეგიონში, ჩვენ ხთან ხო რეგიონები მაინც და მაინც დიდად არ გამოირჩევიან განვითარებით, მაგრამ იქაც კი ჩვეულებრივ მაღაზიაში გაცილებით უფრო ფართო არჩევანია ვიდრე მაშინ. მაშინ კაცო ოღონდ გეშოვა და თუ ტანსაცმელი იყო გადაკეთებაზე ფიქრობდი, ან რაღაცა გამაგრე რაღაცა ეგეთი ყოველთვის გჭირდებოდა რა, ოღონდ კი რამე გეშოვა, ეგეთი სიტუაცია იყო და რაც შეეხება ეგ ყველაზე მეტად საინტერესოა რატო არ ფიქრობენ ადამიანები რომ აი მაშინ იმ დროში ფული მქონდა თქმა ნიშნავს რომ ამორალურად ვიქცეოდი, ან მე ან ჩემი მშობელი. საიდან ქონდა ფული, აბა როგორ შეიძლებოდა ფული ქონოდა? აი ეს სიღრმისეული ანალიზი სწორედ ამიტომაც არის ეკონომისტებს ხშირად გრჩევია ეს რომ ჩავდივართ და ვხედავთ იმას, რაც არ ჩანს, ანუ რაც არ ჩანს ის უნდა დაინახო, მთელი ისა არის ეკონომიკაში ეს რომ რაც ჩანს იმას ისედაც ყველა ხედავს და აი რაც არ ჩანს იმას რო ახსნი და იმას რო დაინახავ, აი მერე უკვე სხვა ადამიანებიც ზოგჯერ უკვე გაიაზრებენ. რიგ შემთხვევაში ალბათ არც არის მოტივაცია, არც არის საჭიროება რომ გაიაზრონ, ხო, სანამ არ შეხვალ ასე ვთქვათ საუბარში ანალიზს არ გააკეთებ. არა, თვითონ თუ არ აინტერესებს გამორიცხულია რა გაიაზროს. კი ბატონო, ასევე იგივე ეპოქის პერიოდის მითად ქცეული ესეთი ყველაფერი იყოს ნაწილში, ანუ ჩამონათვალში შედიოდა იგივე ელექტროენერგია, ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი და თავისუფალი ესე ვთქვათ გადაადგილება. ნუ ესეც აი თავისუფლად მივდიოდით ყველგან. და ნუ მერე ხლა რო ჩაეძიები, სად მიდიოდი? კითხვა ხო ისმის? ყველგან სად? ის იყო რაღაც ესე ვთქვათ რესპუბლიკები. საბჭოთა კავშირში. კი ბატონო, მაგრამ იმის იქით ხო ვერ მიდიოდი და ანუ ეს ხო არ იყო ეს? არა, მარტო მაგაც არ არის. იმისთვის რომ მაგალითად თბილისში ჩაწერილიყავი, სერიოზული ბარიერები იყო, ესე ადვილად ვერ მოახერხებდი რომ ჩამოსულიყავი თბილისში ან სადმე სხვაგან გადასულიყავი და ცოტა უფრო ადრინდელც თუ გავიხსენებდით 60-იან წლებამდე, მე როგორც მახსოვს, ეს მე არ მახსოვს, მაგრამ იმით ვიცი გადმოცემით, გლეხს სოფლიდან ქალაქში წასვლის უფლებაც კი არ ქონდა თუ რაღაც იმას ცნობას არ აიღებდა კოლმეურნეობის თავმჯდომარესთან თუ გამგეობიდან თავის სოფელში. კი ბატონო, ეს წარმოიდგინე რა სიტუაცია იყო, ადამიანებს გადაადგილება ქონდათ შეზღუდული. დიდი საკონცენტრაციო ბანაკი იყო. და საბჭოთა კავშირის გარეთ გასვლაზე ხო თუ ვიღაცა პრივილეგირებული არ იყო, შეუძლებელი იყო ლაპარაკი და ფიქრიც კი. ხო და მერე ამ საუბარში, როდესაც ეს ანალიზი მიმდინარეობს, აბსოლუტურად ანუ ეს ადამიანი საკმაოდ ადამიანები საკმაოდ ჯანსაღად აზროვნებენ ყველაფერი და გეთანხმებიან კიდეც ამ და ბოლოში რო გახვალ, ან მაინც ანუ ამბობენ რომ ის დრო იყო კარგი და ამ დროს ჩვენ გარკვეულ ტიპით ვფიქრობ და გავანალიზებთ რატო იყო კარგი. აი იმათი თვალით რატო იყო ის ეპოქა კარგი, იმიტომ რომ ეს პირები ამ დროს იყვნენ ახალგაზრდები. ეს პირები ამ დროს ეგ არის ერთი ახსნა, რომელიც და ნოსტალგია, მე ჩემი სტუდენტობა იყო 2000-დან 2004 წლების პერიოდი, ანუ ბაკალავრიატი რო ავიღოთ, ხო, 2006 წლამდე. ნუ რა ვთქვა, კარგს ვერაფერს ვერ ვიტყვი განსაკუთრებით, იმიტომ რომ ნუ იყო რა სიდუხჭირი, აშკარად იყო, ჩაბნელებიც იყო, კრიმინალიც იყო ამ პერიოდში, ამას დაემთხვა. მაგრამ მე მიყვარს ის ეპოქა და მომწონს, მაგრამ რო გავანალიზებ, იქაური ყოფა კი არ მიყვარს, ჩემი ის ახალგაზრდული ურთიერთობების სტუდენტ ნოსტალგია მაქვს და რასაკვირველია ის დრო მირჩევნია, მეტი თავისუფლება, ნაკლები ტვირთი და ასე შემდეგ და ნუ მივედით იქამდე, რომ ეს ამიტომაც იყო მითიური, რომ მაშინ ყველაფერი იყო და კარგი იყო, ეს იყო მითიური, იმიტომ რომ ამ ადამიანებს მაშინ თვითონ შინაგანი განწყობა ქონდათ უკეთესი. ის ეპოქა იყო მაგათთვის ზრდის ეპოქა და აქედან გამომდინარე, როგორც კი ამას გაუმიჯნავ და დაუსვამ კითხვას, მას ის ახალგაზრდობა და ის თავისი, ესე ვთქვათ, მდგომარეობა ენატრება თუ. ზოგად ეკონომიკური მდგომარეობა, იმ წუთასვე ასე ვთქვათ, ჯანსაღ მაგდენი თუ ესმით უკვე კარგია. პოზიციაში, ანუ ეს მითი მაშინ ესე ვთქვათ პრაქტიკულად გარკვეულწილად ხდება მისი ჩამოშლა და სწორედაც ამიტომ რჩება ეს მითიურად, მითიც არ არის, ანუ ჭეშმარიტებას ასცდენილია, მაგრამ საზოგადო ნაწილში ეს დღემდე ესე ვთქვათ ბევრჯერ მოხვედრია, ბევრ ესე ვთქვათ საუბრისას. ნუ ზოგ შემთხვევაში ესე ყურადღებაც არ მივაქციეთ, ნუ არც დრო იყოს და არც ადგილი უბრალოდ მოხვდეს ესე თავშეყრის ადგილებში, რომ ეს გაჟღერდეს, მაგრამ როდესაც ამის საშუალებაც არის და განწყობაც არის, აი რომ იყო ესე ვთქვათ ანალიზს, უკვე აშკარად ჩანს, რომ ეს მითი არ არის ის მითი, რომელსაც ან რაღაც დადებითის მოტანა შეუძლია, ან რაღაც ჭეშმარიტის, ესე ვთქვათ, საფუძველზე დგას. ნუ შეიძლება იმის ახალგაზრდობის ნოსტალგიით შეიძლება გაამართლო ბევრი რამე, მაგრამ შეიძლება გაამართლო, მაგრამ მაინც მე მგონი არასწორია, რომ მორალური პასუხისმგებლობა არ იგრძნო იმაზე, რომ იმ დროში საბჭოთა დროში შენ ფული გქონდა და დახმარდა შეგეძლო რაღაცის ყიდვა. თან 4000 მანათი შონა შეგეძლო ერთ ღამეში. კი, ნუ იყო შემთხვევები ესე. ეს არის რთულია და თან ადამიანი როგორც მითხარი, ის იყო წესიერი ადამიანი იყო, ხო? აბსოლუტურად, ანუ დღემდე გასდევდა ეს შტრიხი რომ იყო წესიერი. ნუ შესაბამისად წესიერება არის ამ შემთხვევაში ფარდობითი, იმიტომ რომ მისი ირგვლივ ყველა აბსოლუტურად ეპოქა იყო ესეთი. იქ მორალურად მისაღები იყო ეგ. თავის დროზე იქ სასიძოს კითხვას უსვამდნენ ასე, ხელფასი რამდენი გაქვს და ისე რამდენი გაქვს შემოსავალი, ლევად. აი კი ბატონო, აი ეს არის ნუ ეს ის ეპოქაა, ტყუილი არაფერი. ერთ-ერთმა შტატების პრეზიდენტმა რო გააკეთა კომენტარი, რომ როგორი ქვეყანაა, ეს არის ქვეყანაო რამოდენიმე მილიონი თქვა, ციფრი ესე არ მახსოვს რა ციფრი დაასახელა. რა რიცხვი? რა რიცხვი ესე ვთქვათ. თუნდაც ციფრი ან რა რიცხვი, რამოდენიმე მილიონი თქვა მოკლედ. ეს არის რომ ადამიანები დილით დგებიან, იმიტომ რომ მოიპარონ მთელი დღის ვანძილზე. ანუ იმიტომ დგებიან, რომ ფაქტიურად მიხვდა, რომ რაში იყო საქმე, ანუ სისტემა ისე იყო მოწყობილი, თუ კანონის ჩარჩოდან არ გახვიდოდი და კანონის ჩარჩოდან გასვლა ნიშნავს, რომ რაღაცას აშავებ, ხო? ისე პრაქტიკულად შეუძლებელი იყო, კი, იცხოვრები ძალიან და ჩაგრულად იცხოვრები, მოდი ესე რომ ვთქვათ და სწორედ აი ეს მომენტი ახლავს და თუ ამას ჩამოაშორებ ამ შესაძლებლობას კანონიდან გასვლის შესაძლებლობას, გამოდი რჩება საშინელება და სწორედ ეს ნაწილი არის ამ შემთხვევაში. მოდი ახლა მე მინდა დღევანდელ იმ მითებს და მითებისკენ გადავიდეთ, რომელიც დღეს გვიშლის იმის გააზრებას, რომ ადამიანებმა უკეთესად ვიცხოვროთ ხვალიდან მაინც. ეს არის, როცა რაც უკავშირდება ქონების პრივატიზაციას, დაუშვათ რაღაც განსაკუთრებით ტყეებზე რომ არის ხოლმე, რომ აი თუ ადამიანის ხელში ჩავარდება ტყე, თუ მივცემთ ადამიანებს, ისინი აუცილებლად გაჩეხავენ. თუმცა თუ კითხავ რა შენ რო გქონდეს ტყე, შენ გაჩეხავ? და ის გეტყვის არა, მე არა. მაგრამ სხვები გაჩეხავენ. სწორედ აი სწორედ ეს არის ეს რანაირი მითია და რანაირად შექმნილი ის არის. ეს არის რაღაცნაირ, ასე ვთქვათ, ცრუ საწყისებზე აღმოცენებული თანამედროვე მითი ჩვენთვის მაგალითად, ჩვენი სივრცისთვის. და თითქოს ეს მითი ისეთი მითია, რომ ოდითგანვე დასაბამიდანვე ესე იყო, რომ ტყე იყო სახელმწიფოსი. არა და პირიქითაა. სახელმწიფო სულ არ არსებობდა თავი მაგას. რომ სახელმწიფო რომც დავარქვათ, მაშინაც კერძო იყო 1921 წლამდე ეს ტყეები იყო, კერძო მნიშვნელობა არ აქვს ეხლა იქ დიდგვაროვანი იყო, პატარაგვაროვანი, გლეხი, მთის ესე ვთქვათ კომლი, ეს საგვარეულო თუ იყო კერძო, სახელმწიფოსი არ იყო. არც ერთ ეპოქაში. მარტო 1921 წლიდან დაიწყო ეს პროცესი და ეს მოდი აქ ჩართვა გავაკეთოთ, რომ გასაგებია აქ მოხდა სრული ექსპროპრიაცია, მაგრამ ევროპაშიც ხო არის სახელმწიფო ტყეები, სახელმწიფო საკუთრებაში. კი, გარკვეული წილი. მეტნაკლები პროცენტით, მაგრამ ხო არის და იქ როგორ მოხდა ეგ ამბავი? იქ სავარაუდოდ მოხდა მეფის, ესე ვთქვათ, ინსტიტუტის სახელმწიფოდ გადაკეთების პროცესში, ანუ მონარქიული ინსტიტუტის. პრაქტიკულად მე რატომღაც ესეთი ესე ვთქვათ წარმოდგენა მაქვს, რომ სამეფოს, ანუ მეფის ქონება იყო განყენებული სხვა ესე ვთქვათ მიწების და როდესაც ლორდების ასე შემდეგ, როდესაც უკვე როცა მეფემ ჩამოალაბარონტეს, მაშინ ან დაიხვეწა და მეფე სიმბოლურ ნაწილად იქცა და უკვე მას გარკვეულწილად ეს ქონებრივი შესაძლებლობები წიაღისეულობა აღარ ჭირდებოდა, ის იქცა ამ შემთხვევაში მეფე და სახელმწიფო. აი ეს ნაწილი არის ძირითადად. მეორე ნაწილი არის უკვე თანამედროვე პირობებში. განსაკუთრებული ტიპის ქონება, რომელიც განსაკუთრებული ტიპის მოვლას ან რაღაც უნიკალურია, რაღაც წითელ ნუსხაში უნდა შევიტანოთ და ასე შემდეგ და ან განსაკუთრებული მნიშვნელობის არის, ან თავისი ისტორიული ბრძოლის ველია თუ ასე შემდეგ და ამის გამო შეიძლება იყოს ეს ორი ნაწილია ეს და დანარჩენი რაც იყო ლორდების, ხო, ნუ რაღაც ნაწილი ესეც არის რა, არის რაღაც ტერიტორიები, რომელიც უკავშირდება რაღაც ისტორიულ მოვლენას და ის სახელმწიფომ თავის პატრონაჟის ქვეშ აიღო, იმიტომ რომ ისტორიული მოვლენის ადგილია. მათ შორის ახლა ძალიან ისეთ ქვეყანაზე, რომელიც საკუთრების მხრივ ძალიან თითით საჩვენებელი არის, იგივე შტატები და ერთ-ერთი ის საუბრისას სხვათა შორის ამერიკის მოქალაქე და ამერიკაში დაბადებულ გაზრდილი მეცნიერი იყო, რომელმაც გაკვირვებულად შემომხედა, როდესაც მიწების განკერძოებასთან დაკავშირებით ამერიკული ისტორიიდან მოუყვანე ოკლაჰომა ლენდ რაშ, ესეთი ისტორიული ისაა, როდესაც ჰარისონი იყო მაშინდელი პრეზიდენტი. სირბილით რომ უნდა აეღოთ, ხო? და მერე მე უფრო რო ჩავეძიე. მოდი ავხსნათ, რომ მაყურებელმაც გაიგოს რაზეა ლაპარაკი. ანუ ეს არის მოვლენა, როდესაც საკმაოდ დიდი ხნის წინ, თითქმის ესე ვთქვათ ორი საუკუნე, როდესაც კარგად გაიაზრეს, რომ ბაზრის მექანიზმში, ესე ვთქვათ, ჩარევა კარგს არაფერს არ მოიტანდა საფონდო, ესე ვთქვათ, ნაწილში და კერძო საკუთრებას ღირებულება დააკლდებოდა თუ სახელმწიფო დიდი დოზით შემოუშვებდა ამ მიწებს გაყიდვის გზით. ამიტომ ესეთი ტიპის პრობლემა, როგორიც იყო სახელმწიფო საკუთრება, რომელიც არ უნდა ქონოდა სახელმწიფოს და ვერ იყენებდა, არარაციონალური იყო, უნდა მოეხდინათ მისი ტრანსფორმაცია და განკერძოება. შესაბამისად, თუ ამ გზით ჩაერეოდნენ, როგორც ბევრ ქვეყანაში ხდება ფულზე პრივატიზებით, გააფუჭებდნენ ბაზარს. რაღაცა პრინციპით უნდა ეს განეკერძოებინათ. მეორე მხრივ იდგა პრობლემა ქვეყანაში დაწყებული ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, ყაჩაღობიდან დამთავრებული სხვადასხვა მიგრანტების, რომლებიც უქონლებიც იყვნენ და ნუ ითვლებოდნენ ასე თუ ისე ამერიკის მაშინ რა ის ექნებოდა მოქალაქეებად ჩასულები, ესე რომ ვთქვათ, ნუ ყველა ჩასული იყო იმ დროს და ეს ხალხი, რომელსაც არაფერი არ ქონდა, რაღაცნაირად უნდა მათი დანივთება, ეგრეთ წოდებული კერძო საკუთრების გაჩენა უნდა მოხდარიყო. თუმცა იქ არ შეურჩევიათ იმ პრინციპით, რომ ვის რა ქონდა და მაგრამ უფრო მეტად უქონელნი მიეძალნენ, 20 ჰექტრებად დაყვეს. დაახლოებით ჩვენი პარამეტრებით, იქ ხო სხვა ზომი აქვთ, ფუტებში ზომავენ. დაახლოებით 870,000 ჰექტარი. აი მთელი საქართველოს სასოფლო-სამეურნეო მიწები რო ავიღოთ, დაახლოებით 70, ეგ არის 8000 კვადრატული კილომეტრი. 70000 ჰექტარი, კი ბატონო, ოკლაჰომას, ესე ვთქვათ, ტერიტორიაზე, ამჟამად რო ოკლაჰომას, ესე ვთქვათ, შტატი აქვთ შესაბამისად იმ ტერიტორიაზე და აი ამ ტერიტორიაზე მოაწყვეს ეგრეთ წოდებული სტარტის ხაზი, ეს უამრავი დაახლოებით 20,000 მსურველი პრეტენდენტი შერიფის გასროლის ხმაზე დაიძრა და ამ დაყოფილ ნაკვეთებამდე ვინ რომელს ადგილსაც მიასწრებდა, იმას კოდი ენიჭებოდა, ამას თავის კოდი ქონდა და მერე ჩამოყვებოდა იმ დროინდელი აღმრიცხველი, ვინც დახვდებოდა იქ ადგილზე და შესაბამისად მიაკუთვნებდა მას ლეგიტიმურად ოფიციალურად კერძო საკუთრებაში. მთლიანად საინტერესო პროცესი. აი ერთ დღეში მოაგვარეს ამ კერძო საკუთრების, ვთქვათ, ფორმირება და სხვათა შორის ამ ამერიკელმა მეცნიერმა ამ ისტორიის შესახებაც არ იცოდა და მე მით ავხსენი რომ არც ქონდა ამის საჭიროება რომ ეს ცოდნოდა. იქ სრულიად ბუნებრივად არის. ბუნებრივად ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო და უფრო მეტიც ეს მაშინ არ იცოდა, როდესაც ზუსტად ერთ ჰექტრიანი მონუმენტი არის მიძღვნილი. ზოგი ეტლით რო გარბის, ზოგი ცხენით რო გარბის, ზოგი იქ რაღაცას რო ვთქვათ, ვიღაცას ექაჩება უკან და თაღლითობს რო ჩამოიტოვოს ეს კონკურენტი. ამასთვის არის ამ ტერიტორიაზე ერთ ჰექტრიანი მონუმენტი ბრინჯაოს სკულპტურებით გაკეთებული. ამას იმიტომ ეგ ოკლაჰომაშია, აი ეგ არ კი, იქ არის ეს მთლიანად ეს ის YouTube-ზე ვინც შევა ნახავს ეს მთელი ის იქ რო რაღაცას ურემს რო ბორბალი ძვრება და ვიღაცა ჩამოვარდა და ნუ მთელი სცენა თავისი სტარტით დაწყებული ერთ ჰექტარზე არის გაშენებული და ამ იმას უკავშირებ რაც თქვენ დასვით რატო აქო სახელმწიფოს. ეს სახელმწიფოსია. აი ეს მონუმენტი სადაც არის, ეს არის სახელმწიფოს, იმიტომ რომ ამ ადგილს რაღაც საკრალური ისე ვთქვათ მნიშვნელობა ქონდა, რახან მოვლენას ქონდა ადგილი, იქვე გაშენდა ეს პარკია თავისი მონუმენტით და შესაბამისად ის სახელმწიფოს რატო ჩემი რო იყოს მაგალითად მშვენიერ შემოსავლის წყაროდ ვაქცევდი რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მანდ უკვე კერძო ეს ტერიტორია არის ამისთვის გამოყენებული და არა ესე ვთქვათ კერძოსაც შეეძლო ეს მოვაფიქრებინო. გასაგებია, შენ მესმის რომ რაღაც ვარიანტში საზოგადოებრივი აზრი ძალიან მარტივად ერთი ხელის მოსმით ერთ დღეში უქონელი ადამიანები, ფერმერები გახადა. და ნუ რა შედეგები მიიღო და მარტო ამის გამო კი არა, ზოგადად სწორი პოლიტიკის გამო რა შედეგები აქვს დღემდე ამ ქვეყანას ყველამ კარგად ვიცით, როგორი არის კერძო საკუთრების ქონის, მისი ფლობის, მისი გამოყენების, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი და მათ შორის პროპორცია კერძოს და სახელმწიფოს შორის ზოგიერთ შტატში მთლიანი, ასე ვთქვათ, მიწის რაოდენობის 97% არის კერძო საკუთრებაში. 97. სასოფლოზე არ ვსაუბრობ. მთლიანი თავისი ტყით და ასე შემდეგ, სწორედ აქედან გადმოვდივართ ამ ტყეებზე, რაზეც საუბრობდით კონტექსტიდან, რომ იქ სწორედ ესეა, რომ იქ არა, მაგრამ ქართველი კაცი გაჩეხავს. კი ბატონო, ქართველი კაცი გაჩეხავს. ისინი უფრო მაგრები არიან, ისინი არ გაჩეხავენ, ჩვენ გავჩეხავთ. რატო გაჩეხავს ქართველი კაცი? ამას რო კითხვას დასვამთ, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რო კითხო, რომ შენ გაჩეხავ? არა, მე არა, ის. ან შეხედეთ როგორ არის ფილოსოფიური მე ყოველთვის დარწმუნებული არის ჩვენი საქართველოს მოქალაქეებიდან, რომ მან ყველაფერი იცის, ის უწესიერესია, ის არა, მაგრამ ფილოსოფიური ის არის დამნაშავე, ის ყველაფერზე წამსვლელია და შესაბამისად ისიც, ისიც და ისიც სინამდვილეში იქიდან მხრიდან რო შეხედო, ყველა არის ფილოსოფიური მე და თითოეულს 1000 ადამიანს, 10,000 რო ჩამოყვეს, ყველა მამა აბრამის ბატკანივით დაიფიცება, რომ თვითონ ტყეს ხელს არ ახლებს, იმიტომ რომ წინაპრებმა საპატიოსცემო მაგის მჯერა რომ თვითონ არ გაჩეხავს. კი. რაში რისიც არ მჯერა, ის გაჩეხავს რომ მაგაში მაგ ნაწილში არ ვენდობ. ნუ რაღაც შეიძლება ეს ამაში რაღაც ჭეშმარიტის მაცვალიც ვეძებოთ, მაგრამ აი ამაში გვაქვს გარღვევა, რომ ფილოსოფიური მე დარწმუნებული ვარ ეს ყველაფერში კარგია, ოღონდ ფილოსოფიური ის არ არის კარგი. ანუ თვითონ ყველაფერს შეძლებს, მაგრამ ის ვერ შეძლებს. არა, ის ვერ შეძლებს თუ არა მე მომეცით ტყე არ ვარ წინააღმდეგი და რო ეტყვი ზოგადად მივცეთ ტყე ხალხს, უმეტესი ადამიანი იტყვის რომ არა, ტყეებს გაჩანაგებენ. არა და პირიქით ამ დროს, სადაც კერძო საკუთრებაა, იქ ყველგან არის ტყე დაცული, მოვლილი და ტყე არის ტყე. ჩვენთან და ჩვენისთანა ქვეყნებში არის პირიქით, სადაც კი სახელმწიფოს არის, ვთქვათ, ტყე, ის ტყის მასივები არის გაჩეხილი, საალაფოდ ქცეული პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით, ყველას უნდა რომ იმ საერთო საკუთრებიდან რაღაცა, ასე ვთქვათ, მიითვისოს. და სწორედ სოციალური კავშირებიდან გამომდინარე, როგორც კი ის გახდება კერძო, უბრალოდ კერძო მესაკუთრე კერძო მესაკუთრეს მომიჯნავე თუ არა მომიჯნავე, არ ჩააყენებს უხერხულ მდგომარეობაში და არ აკადრებს, რომ იმას, ასე ვთქვათ, რამე იმის ტყიდან მოიპაროს, მაგრამ სახელმწიფო ტყიდან სიამოვნებით, ასე ვთქვათ, მოიპარავს და ეს პრობლემა ძალიან ისე დგას. მასტიმულირებელი ის არის, ჩემიც ხო ის ტყე და ჩემი ტყიდან ჩემი ნაწილიც გამოვიტარ რა, ახლა რა. აი ზუსტად ეს არის, ანუ წილობრივად მერე აი ეს წილობრივობა ყველასი რო არის გადადის გასწრებაში, დასწრებაში, ესე ვთქვათ. მე უკეთესი ნაწილი დავითვი. მოდი მე მეტი, მე უკეთესი მე დავასწრო, იმიტომ სხვა მაინც გაჩეხავს. ანუ მე რო არ გავჩეხო, მე კაი ტიპი ვარ, მაგრამ ის ხო მაინც გაჩეხავს, მოდი მე დავასწრებ და სწორედ აი ეს პაექრობა მიდის კონკურენცია ცუდი გაგებით. უფრო ადრე გააჩანაგებს. ტყის უფრო ადრე გაჩეხა, იჩეხება კერძო, ესე ვთქვათ, ნაწილისგან განსხვავებით სახელმწიფოს, ვთქვათ, ტყეები ამ შემთხვევაში, იმიტომ კერძო არავინ არ შეგიშვებს თავისთან და არც შეშვებაზეც არ არის, არც არავინ არ აკადრებს, როგორი ახლა ვიღაცა შენს კერძო ტერიტორიაზე შემოვიდეს და შენს დაუკითხავად რამე ჩაიდინოს, კანონით ხო შეიძლება მოთხოვო და კანონი გვერდზე გადავდოთ, თვითონ ეს მოქალაქეები მოთხოვენ ერთმანეთს, იმიტომ რომ ის მოაპარიებს საკუთარი ტერიტორიიდან და აქ აი მითებზე რო ვსაუბრობთ, აი შემოდის სწორედ რიგ შემთხვევაში არა სწორი ვთქვათ ინტერპრეტაცია, წეღან ვახსენე რომ ჩვენ ძალიან საპატივცემლო ხალხის გამონათქვამები, ტყე შეუნახე შვილებსა და სინამდვილეში ვის შვილებს უნდა შეუნახავთ ტყე? ეს ვინმემ დასვა კითხვა? ის შვილი როდის დაიბადება, ვისთვისაც ვის შვილებს უნახავთ ტყეს? ეს კითხვა ხო ისმის ამ შემთხვევაში და ეს სხვათა შორის შეტრიალებულადაა გამოყენებული და როცა ამბობენ რომ სახელმწიფომ ტყეები არ უნდა დათმოს და ტყე უნდა იყოს სახელმწიფოსი, მოგიყენებენ ამ ციტატას, რომ ტყე შეუნახე შვილებსა. და ვის შვილებს უნახავ ტყეს? კითხვა ხო უნდა შვილებს უნდა შეუნახო, შენი უნდა იყოს ტყე რომ შვილს შეუნახო. ის შენი რაც არის, შენ ვერ შეუნახავ შვილებს. რაც შენი არ არის. რასაკვირველია, ანუ იქ არის ძალიან კარგად არის ჭეშმარიტად არის და ტყე შეუნახე შვილებსა. ოღონდ ამ შემთხვევაში არის საუბარი, რომ შენ შვილებს უნდა შეუნახო, მამა ხარ და შენი ვალიაო, ანუ მამამ უნდა იზრუნოს შვილებზე. და შესაბამისად, ანუ ეს უკუღმა კონტექსტში არის, ეგ უკვე ისე მართლა კომიკური ის არის, მამას თუ ტყე არ აქვს, როგორ შეუნახავს? არა, უნდა შეუნახოს ეხლა მამამ რო უნდა როგორ უნდა შეუნახოს, რაც მისი არ არის, როგორ უნდა შეუნახოს, ხო? იქ ეხლა იმაზე იზრუნოს სახელმწიფოს ნოტა მიწეროს, რომ არ იქ აქ, აი მის, ანუ ეგ არის მისთვის უკვე, როცა მისი არ არის, ეგზოგენურია და მას არ ხელეწიფება, რომ თუნდაც ის დანაბარები შეასრულოს, რომელიც მითიურად უკუღმა ვიყენებთ, ვიდრე ესე ვთქვათ, სწორად გამოვიყენოთ რა. ეს არის ამ შემთხვევაში დადებით. კონტექსტში პოეზიიდან ამოღებული მითად ქცეული, ესე ვთქვათ, ნაწილი, რომელსაც დადების კონტექსტში ზოგჯერ ვერ ვიყენებთ. ამ დროს სრულიად დადებითია, რომ რა ჯობია, რომ გარემოს შეუნარჩუნებ და მომავალ თაობებს, ესე ვთქვათ, გადასცემ, მაგრამ იქ პირდაპირ წერია განპიროვნებულად და არ წერია იქ, რომ თქვენ ხალხნო შეუნახეთ მომავალ თაობებს. პირდაპირ გითხრა, განპირობებულმა მამამ უნდა შეუნახოს, ესე ვთქვათ, შვილს. ანუ ეს იმას ნიშნავს რაციონალურად მოექეცი, რომ შვილი თაობებმა ეს მიიღონ. კი, ნუ ტყეზე თან ცალ არის, ტყეს თავისი მოვლის წესი აქვს და იმ შემთხვევაში, როცა ტყეს პატრონი ყავს და უვლის, იქ ხანძარსაშიშროებაც ნაკლებია და ძველი დაავადებული ტყის გამოტანაც უფრო დროულად ხდება, გაწმენდაც დროულად ხდება და ტყეც უფრო ჯანმრთელია და უკეთესია. აბსოლუტურად. მინახავს ეგეთი ტყეები ამერიკაში, რომ შემთხვევაში აწერია პირდაპირ ეს ტყე არის კერძო საკუთრება, ნუ ცოტა პერიფრაზს გავაკეთებ, რამდენიც გინდა იმდენი ისეირნი ამ ტყეში, მაგრამ ნადირობაზე ბოდიში, ნადირობა არ შეიძლება სიტყვაზე და ხეზე შეხება მით უმეტეს. არ უნდა დაამტვრიო და არ უნდა ხო, უზარმაზარი ჯარიმა იქნება რა. და ახლა ის რო ვერ დამიჭერე, ნუ მაგასაც ვერ იფიქრებ, იმიტომ რომ კაცმა არ იცის ვინ საიდან გიყურებს ხო ბოლო-ბოლო, რო პატრონია და იცავს თავის ტყეს. ხო და ჩვენთანაც ასე უნდა იყოს ალბათ. აი მოდი შევხედოთ ახლა სისტემურად. როდის იქნება ტყე უკეთესად დაცული? მე ძალიან მიყვარს ტყე და ალბათ ბევრ ადამიანს უყვარს და მიყვარს ისე როგორც არის, როგორც ბუნება ისე მიყვარს. როდის იქნება უკეთესად დაცული? როდესაც ერთი ადამიანი, რომელიც არის სახელმწიფოს წარმომადგენელი, დელეგირებული სუბიექტი, ჩვენი თანამოქალაქე, 5000 ჰექტარ ტყეს იცავს თითქოს და ბრჭყალებში. შეძლებს ამის დაცვას? მაღალმთიან რაიონშიც კი ვერ შეძლებს, სადაც ერთი გზაა. არა, გაყიდვას შეძლებს. კი ბატონო, არ გადაიმტერებს ის არც მეზობელს, არც შორეულ სოფლელს იმის გულისთვის, რომ მისი რაც არ არის იმის დაცვაში. და რომც გადაიტეროს, მაინც არ შეეკითხებიან და ჩათრევა ჩაყოლა ჯობიო, ბოლოს ვღებულობთ ამ სურათს. ეხლა შევატრიალოთ ეს პირიქით ეს სურათი. ვინმემ კერძო რო იყოს ეს ტყე, ვინმემ თქვა ან სადმე გაგონილა, რომ ამისთვის სახელმწიფომ ტყეზე მზრუნველი სამსახურები უნდა გააუქმოს. სახელმწიფოს ისევ ყავს ეს სამსახური, ოღონდ იმისგან განსხვავებით, ამ 5000 ჰექტარზე 7, 8, 10 მეპატრონეა პლუს, რომლებიც თუ ვინმე რამეს იქ დააშავებს, პირველ რიგში ის მეპატრონე უფრო სწრაფად გაიგებს, ვიდრე ეს ერთი კაცი. პირველ რიგში, თავისთან ახლოს. ანუ ორი მდევარი ეყოლება დამნაშავეს ამ შემთხვევაში და კიდევ მეორე მხარეს რო შევხედოთ, სახელმწიფოს რამე ისეთი ეკოლოგიურად სხვას რო ազარალებს, ხო, ამიტომ ხო არის სახელმწიფო, რომ სხვა არ დააზარალო, შენ რო იქ რაღაც უდიერად მოიქცე. პირობითად ჩემი ატყე და დაუშვათ დავწვი. ეს ხო სხვას დააზარალებს მერე და ამიტომ ეს ქმედება რო არ ჩაიდინო, ამისთვის დაუშვათ გამოვლენაც მარტივია. შენ ტყეში რაც ხდება, შენი პასუხისმგებლობაცაა. სახელმწიფოს ძებნა არ დაუწევს. შენ თუ შეტყობინება არ გააკეთე იმის შესახებ, რომ დაუშვათ და მოგპარეს ეს, მოგიჭრეს ეს ხეები. კეთილინები რო აღმოაჩინე და შეატყობინე, ხო? ანუ ორი მდევარი ყავს მან. ჯერ ერთია უფრო ადრე გამოავლენ პირობითად დამნაშავე დავარქვათ და მეორე მხრივ ამიტომაც იქნება უფრო მეტად დაცული და სახელმწიფოს არ უწევს მერე მართლშიელობა. ტყეში თუ ფაქტზე არ დაასწრო, კაცის შვილი ვერ მიხვდა ვინ მოჭრა მერე. ან ვინ რა ჩაიდინა. და ეს ყველაფერი პირიქით ტრიალდება. მიხვდა თუ არ მიხვდა საინტერესო. ხო, ნუ იდეაში არ მიხვდება 5, 6, 7, 10 და 20 წელიწადი, 20 წლის მერე ხა ტყე იმის ტყეა რომ მიდი და არ კვი ესე ვთქვათ. არა, ხო, მე მახსოვს რომ იყო პრობლემა რომ ტყე დაავადებული არის, ვიღაცებს მისცეს ხელისუფლებმა მისცეს და პირწმინდად გაჩეხეს ყველაფერი დაავადებული ან არ დაავადებული. გამოხშირვის მოტივით, კი ბატონო. არა და ტყის პატრონი მაგას ყველაზე უკეთესად განსაზღვრავს, ისევე როგორც საქონლის პატრონი, ისევე როგორც სახლის პატრონი, თვითონ წყვეტს, თვითონ იღებს გადაწყვეტილებას რა როგორ გააკეთოს. იგივე არის სოფლის მეურნეობის მიწებთან დაკავშირებით. ყველაფერთან დაკავშირებით შეგვიძლია, ყველაფერს ვერ გავარჩევთ დღეს სამწუხაროდ უკვე დასასრულისკენ უნდა წავიდეთ, თუ რამე ისეთი დაგვრჩა მნიშვნელოვანი და მთავრებისკენ წავიდეთ. ნუ პრინციპში მაინც მე ბევრი მითიდან აი ამ ტრანსფორმაციის პერიოდში დაბადებულ ესე ვთქვათ მითებს გამოვარჩევდი და ერთ-ერთი მითი არის ესეთი, რომ ხშირად გაგვიგონია, რომ ეს კარგია, იმდროინდელი გაკეთებულია, ეს იქნება ნაკეთობა რკინის ან რაღაცა. მაგარია, ესე ვთქვათ, კაი ხარისხიანად არის, ესე ვთქვათ, გაკეთებული. ესეთი მითიც ვიცით, ხო? მათ შორის დიდად არ მიყვარს ამ ქვეყნის ხსენება, მაგრამ მითად არის დარჩენილი. ეს კარგია, ეს რუსულია. სინამდვილეში თანამედროვე ეპოქაში. არც ერთი ესე ვთქვათ სერტიფიცირების, არც ერთი სტანდარტის ნორმას რუსული საქონელი კაი ხანია უკვე აღარ აკმაყოფილებს. მაშინაც ფორმალურად იყო ის ხარისხის ნიშანი რო ესეც საკითხავია მაშინ, მაგრამ ეხლა რო არ აკმაყოფილებს, ეს არის სწორედ ის მითი, რომელიც ესე ბრმად, ესე ვთქვათ, არის გამჯდარი და განიუთებული და რო არ აკვირდები და სინამდვილეში რო დახედავ, თუ ეს კარგია, მაშინ მსოფლიოში ამდენი ადამიანი, ყველაზე კაი ინდიკატორი არის მომხმარებლები, ხო? და უცებ დავაკვირდეთ, აი წარმოვიდგინოთ უზარმაზარ ეხლა ბანერი, სადაც ლოგოები არის დაყრილი ეგრეთ წოდებული ფირმებს რო ეძახით, წარმოებლების, ისეთი ლოგოები, აი რო შეხედავ და წაკითხვა აღარ გინდა ვერბალურად, ნახავ რომ ეს ფირმა არ არის, პირობითად Mercedes-ის ემბლემაა და უი, ეს Mercedes-ი, აი როგორც კი ნახავ, იცი რომ ეს Mercedes-ია. ან კიდევ ეს ბევრია. და ესეთი ლოგოების ის რო გავაკეთოთ მსოფლიოში ცნობილი ბრენდების, რამდენი აღმოჩნდება ამაში ან კომუნისტური ეპოქის ფირმის, ან ეხლა პოსტკომუნისტური ქვეყნებიდან. ძალიან ძნელი საფიქრი არის. შეიძლება ჩინური აღმოჩნდეს რამე. შეიძლება ჩინური აღმოჩნდეს რამე. ოღონდ საბაზრო ტიპით იქაც გარკვეულ საბაზროსკენ ხო წავიდნენ, ანუ ძველ ეპოქაში თუ ახალ ეპოქაში ესეც საკითხავი. ძველ ეპოქაში არაფერი არ ქონდათ კაცს. ეს ანუ უბრალოდ ჩინელებზე რომ მითი შეიქმნა, რომ ყველაფერი უხარისხოა, ეგ მითი უკვე გადალახეს. აი მეორე მითი, ანუ იქ პირიქით იყო ხო, აქ რომ რუსულია და ხარისხიანია, იქ კიდევ აუ ჩინურია. ჩინური არ ნიშნავს სამი ბაზარზე იყოს, ვთქვათ, ეს ესეთი მითები ხშირად ანუ ანალიზის გარეშე უკვე მერე იმკვიდრებს და იმკვიდრებს და უკვე ერთხელ გაჟღერებული ხდება საზოგადო ჭეშმარიტება. ისე რომ მის ანალიზს არავინ არ აკეთებს და სწორედ ეს არის მერე უკვე შეცდომაში შემყვანი, ანუ ნეგატიურია თუ პოზიტიური. ნეგატიურია თუ წარმოდგენაში გაქვს მითიურად რომ ეს ხარისხიანია და ამ დროს უხარისხოა სინამდვილეში შენ თავს ნებ, ხო, მისი შეძენით, ასე შემდეგ, ან რეკომენდაციით. ან პირიქით, შენ დაგაკლდება რომ ფიქრობ, რომ ეს რახან არის, ეს უხარისხოა და ან ყოველგვარი ვთქვათ ანალიზის გარეშე და ეს ეკონომიკურ მითებს ეს ფუნდამენტი და საფუძველი ნამდვილად აქვს, რაც მოგვიტანა ამ ტრანსფორმაციის ეპოქამ. ჩინეთი ძალიან კარგი მაგალითია იმის დასადასტურებლად, რომ სოციალისტური და კომუნისტური სისტემა არ მუშაობს და ეს ჩინელმა კომუნისტებმა დაინახეს და მშვენივრად გააკეთეს დასავლური, ასე ვთქვათ, თავისუფალი ეკონომიკური სისტემის დანერგვა თავისთავად. ის მითიც საზოგადოებამ რო იცოდეს, დღემდე ბევრს ჯერა, რომ ჩინეთი ხო კომუნიზმია ჩინეთში. არ არის ბატონებო, ქალბატონებო, აღარ არის ეგ მითია ზუსტად ისეთივე. არა, პოლიტიკური სისტემა ისე იგივეა. პოლიტიკური კი ბატონო, მაგრამ ეკონომიკური თვალსაზრისით აღარ არის. კომუნიზმი ხო ნიშნავდა ამ შემთხვევაში სწორედ კომუნებზე დაფუძნებულ და იმ აღარ არის. ამის ამ აღმოსაფხვრელად რო ეს კარგად არ მუშაობდა, ერთ დროს რო ვითვლიდი, 20-ს გადავცდი, რამდენი აქვს სინამდვილეში თავისუფალ ეკონომიკის ზომა, მართლა არ ვიცი, მაგრამ 20-ზე მეტი იყო, როდესაც დავაინტერესე და ჩათვალე, ახლა მთელი სამხრეთ-აღმოსავლეთი ჩინეთი მასეა უკვე. კი, შესაბამისად, აი ნელ-ნელა იქითკენაც თავისუფალ ეკონომიკურ ზონებში წმინდა თავისუფალი საბაზრო ეკონომიკით მუშაობს და აქვს შესაბამისი შედეგები. ანუ ის მითიური რომ ის ეხლა ეკონომიკურად წავიდა კომუნიზმის ვექტორით და უი რა მაგარია, იმიტომ რომ კომუნიზმია, ეს დარჩა მითიურად დღემდე ესე ვთქვათ, არა, თუ არ დაუკვირდება ადამიანი, მას ეგონება, მაგრამ ეს ეგონია, ანუ აი ეს მითები მერე პრაქტიკულად გვმართავენ და ეგრეთ წოდებულ ორიენტირს არასწორს გვაძლევს, როდესაც თვითონ მითი თუ მცდარია, ის გაძლევს არასწორ, ასე ვთქვათ, ორიენტირს. მითი თუ არის ჭეშმარიტი, ის გაძლევს პირიქით, ესე ვთქვათ, დადებით კონტექსტში მოტივატორი ხდება. ეს იქნება მეწარმეისთვის თუ ასე შემდეგ, ბევრი შეიძლება ახლა მითად ქცეული, შესაძლოა არც იყო სადღაც უცხოეთში ვიღაც ისეთი მეწარმე, მაგრამ იყო ჩვეულებრივი რიგითი, მაგრამ კეთილ საქმეს აკეთებდა და უცებ ეს პიროვნება ხდება, ესე ვთქვათ, მითიური. მართლა ბევრი საქმე აქვს სარაჯიშვილს, ესე ვთქვათ, გაკეთებული ამ ქვეყანაში, როგორც ბიზნესმენს, როგორც მეცენატს, როგორც მეცნიერს, მაგრამ სარაჯიშვილის სახელი ვერ გახდა მითიური და მისაბაძი ჩვენს ქვეყანაში. სამწუხაროდ. სამწუხაროდ. მაგრამ არიან ქვეყნები, სადაც ესეთი პიროვნება რო ყავს, იმაზე მეტად მითიური ხდება, ვიდრე სინამდვილეში იყო და ეს დადებითია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს თაობებს, მეწარმეებს, ახალგაზრდებს უჩენს მოტივატორს, რომ აი ეს როგორი ისე ვთქვათ მითიური პიროვნება იყო, მითია მას შეთქმული, რაც გააკეთა და არ გაკეთა ყველაფერი ესე რომ ვთქვათ, დადებით კონტექსტში და ეს ამ შემთხვევაში არის დადებითი, რასაკვირველია, იმიტომ რომ დადებით მოტივს ქმნის, დადებითი ადამიანი, ასევე გაგვიგია უარყოფითი მითებიც, ხო? პირობითად ბრჭყალებში სამართლიან ადამიანზე, როგორიც დაუშვათ ჩვენთან არსენა ოძელაშვილის ის რო არის, ხო? იყო თუ არა ეს პერსონა ასეთი მართლა, ეს ეხლა არავინ არ იცის, მაგრამ ეს ერთი შეხედვით კარგი ისტორია, ცოტა ნეგატიური მას ბადებს, ცოტა მაგეც ცალკე განსახილველი მითი გვექნება ალბათ და ესეც ეკონომიკურ ნაწილში. ხო, მე მგონი ახლა დრო არის უკვე დავამთავროთ. პატივცემულო მაყურებლებო, იმედი მაქვს საინტერესო გამოგვივიდა დიალოგი ბატონი რამაზი. კიდე გვესტუმრება, იმედია ახლავე ავიღებთ პირობას, როდესაც რამე შესაბამისი თემა გვექნება, ჩვენ ბევრი თემა გვაქვს, როგორც ხედავთ, გასარჩევი და გვიყურეთ. გადაცემა ჩვენი სამყარო. მადლობა ყურადღებისთვის.